მართლმსაჯულების ხარვეზებს დროებითი სახელმწიფო კომისია შეისწავლის. მის დაკომპლექტებაზე იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით დაიწყო მუშაობა. კომისია განიხილავს იმ პირთა საქმეებს, რომელთაც მიაჩნიათ, რომ მათ მიმართ ჩატარებული გამოძიება ან სასამართლოს გადაწყვეტილება არ არის სათანადო. ამ წუთებში ამ საკითხზე 30-ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები მსჯელობენ. ფორუმს ნინო სამყურაშვილი ესწრება. ნინო, რა მოსწონთ ან არ მოსწონთ არასამთავრობო ორგანიზაციებს იუსტიციის სამინისტროს ინიციატივაში? ეხა იუსტიციის სამინისტრო, რომელიც არის ამ კანონპროექტის ინიციატორი, დღეს გარკვეული ცვლილებებით წარადგინა კანონპროექტი. პირველი ის, რომ კომისია მხოლოდ იმსჯელებს სისხლის სამართლის საქმეებზე და აღარ იმსჯელებს სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებზე, როგორც ეს იყო პირველად ვარიანტში. ასევე, რაც შეეხება სისხლის სამართლის საქმეებს, მხოლოდ მძიმე ან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებებზე იმსჯელებს ხარვეზების დამდგენი კომისია, ხოლო ნაკლებად მძიმე დანაშაულებთან დაკავშირებით იმ შემთხვევაში იმსჯელებს კომისია, თუ მომჩივან პირს შეფარდებული ჰქონდა საპატიმრო სასჯელი. ამ საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია დღეს უმცირესობის და უმრავლესობის წარმომადგენლებმა დააფიქსირეს. თუ საბოლოო ჯამში სისხლის სამართლებრივი საქმეების გადასინჯვის შედეგად დადგინდა მართლმსაჯულების ხარვეზე, თუ შემდგომში ამას დაემატა და ესე ვთქვა სასამართლომაც დაუდასტურა ამგვარი ხარვეზის არსებობა, აი სასამართლოს გადაწყვეტილება განაჩენის გაუქმების შესახებ შეიძლება მერე გახდეს მომავალში სამოქალაქო ან და ადმინისტრაციული სარჩელის შეტანის საფუძველი. მაგრამ კომისიამ ასეთი საჩირები ჩვენი აზრით არ უნდა განხილოს, იმიტომ რომ ეს შეიძლება ბოლოს და ბოლოს ძალიან ძიმე ფიზიკურ და ასევე ფულად ტვირთად დააწეს საქართველოს სახელმწიფოს. გამილი წლების მანძილზე იყო სისტემური ხასიათი ქონდა ხარვეზებს მართლმსაჯულებაში და ამას ადასტურებს ის ათასობით, უფრო სწორედ 10,000-ობით საჩივარი, რომლებიც დღეს უკვე შეტანილია სახელმწიფო ორგანოებში. ამ ხარვეზს უნდა გამოსწორება, ამან არ უნდა მიიღოს არანაირი ანგარიშის სწორების სახე, აქ უნდა მოხდეს წმინდა სამართლებრივი კუთხით გადასინჯვა საქმეების და სადაც გამოსასწორებელია, იქ განაჩენები უნდა შეიცვალოს. ის რითაც ხელმძღვანელობენ ამისთან აიდეის ავტორები, საქართველოში თუ განხორციელდა, მაშინ ჩვენ უნდა დავიწყოთ დამოუკიდებლობის შემდგომ, თუ არა საერთოდ კომუნიზმის ბოლო პერიოდიდან, და აი ამის მიხედვით ხელმძღვანელობთ. ესე ამოკრეფით, ვთქვათ, ერთ პერიოდში დანაშაულის ჩამდენი, სხვა პერიოდში დანაშაულებებზე იყოს ორიენტირებული მარტო, ეს არის ძალიან სახიფათო რამ სასამართლო დამოუკიდებლობისთვისაც და საერთოდ ქვეყანაში პოლიტიკური სტაბილური ვითარების უზრუნველყოფისათვის. საზოგადოებრივ ფორუმს ესწრებიან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. დღეს მათ თავიანთი შენიშვნები წარადგინეს. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი აცხადებს, რომ სისხლის სამართლის საქმეებს უნდა დაემატოს სამოქალაქო და ადმინისტრაციული საქმეებიც და კომისიამ უნდა იმსჯელოს მსგავს საქმეებზეც. არასამთავრობოების ერთი ნაწილი კი შენიშვნები აქვს კომისიის შემადგენლობასთან დაკავშირებით. ისინი ითხოვენ, რომ კანონპროექტში წარდგენილი 9 წევრისგან დაკომპლექტებული კომისიის რაოდენობა გაიზარდოს, რადგანაც 9 წევრი მათი თქმით ვერ მოახერხებს, რომ ყველა სარჩელზე დროულად იმსჯელოს. ჩვენ მოთხונה იყო, რომ გაზრდილიყო სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებზე მიმართვის შესაძლებლობა, ანუ უფრო მეტ ადამიანს ქონდა მიმართვის შესაძლებლობა, თუმცა ჩვენ ამისა წინააღმდეგო შედეგი დავინახეთ დღევანდელ კანონპროექტში, რომ საერთოდ არის ამოღებული სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებზე მიმართვის შესაძლებლობა, რასაც ცხადია ჩვენ არ უჭერთ ფარს და ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ ამ სფეროშიც ქონდეს ადამიანებს მიმართვის შესაძლებლობა, ცხადია უნდა დადგინდეს კონკრეტული გამონაკლისი შემთხვევები, როცა ეს მოხდება, მაგრამ ზოგადად რომ სამოქალაქო ადმინისტრაციულში არ ქონდეს ადამიანს მიმართვის შესაძლებლობა, ეს არ ფიქრობთ რომ სწორია, იმიტომ რომ ამ სფეროშიც არსებობდა არაერთი კანონიერი გადაწყვეტილება. ეს კომისია არ უნდა იქცეს სასამართლო ხელისუფლების ჩამნაცვლებელ ინსტიტუტად სახელმწიფოში და ამ კუთხით ყველაფერი უნდა გაკეთდეს. რაც შეიძლება იქნება თუ არა ეს სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებთან მიმართებაში, აქ ძალიან საკამათო არის თავად საკითხი, იმიტომ რომ როგორ უნდა მოხდეს სამოქალაქო საქმეების გადასინჯვა და ეს ხომ არის ქონიებს უარყოფის შედეგს იმ კერძო პირებთან მიმართებაში, რომლებიც მხარე იყვნენ უკვე მოიგეს პროცესი და მასზე გადაწყვეტები კანონიერ ძალაშია შესული. მოხარული ვარ, რომ ამ შეხვედრას ვესწრები USAID-ი დადებითად აფასებს ამგვარ ინიციატივებს და ასეთი კომისიის შექმნას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ შეხვედრას მხარს არა მარტო USAID-ი უჭერს, არამედ მთავრობაც. იმედი მაქვს, რომ ამ განხილვას ფართო გამოხმაურება ექნება.
მარცხაჯულების ხარვეზების დამდგენი დროებითი სახელმწიფო კომისიის შექმნის კანონპროექტი უკვე გადაგზავნილი აქვს იუსტიციის სამინისტროს, ვენეციის კომისიისათვის და ვენეციის კომისიის დასკვნას იუსტიციის სამინისტრო ელოდება ივნისის შუარიცხვებისათვის. სწორედ ამის შემდეგ შევა საკანონმდებლო ორგანოში კანონპროექტი. კანონპროექტის მიხედვით კომისიის უფლებამოსილება იქნება 3 წლის განმავლობაში. მოქალაქეებს შეეძლებათ, რომ თავიანთი საჩივარი წარადგინონ კომისიის შექმნიდან და მუშაობის დაწყებიდან 3 თვის ვადაში და კომისიის უფლებამოსილება იქნება, რომ 2004 წლის 1 იანვრიდან 2012 წლის 1 ნოემბრამდე სასამართლო გადაწყვეტილებები გადასინჯოს.